Avrupa Maksimumi. მოგესალმებით, თაობა მაქსიმუმი სამხრეთის კარიბჭის პირდაპირ ეთერში ისევ აგრძელებს მუშაობას. მე გადაცემის წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღეს ქართული ჟურნალისტიკის დღეა, 21 მარტი, რომელიც საქართველოს ჟურნალისტთა ფედერაციამ და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა 1993 წელს დააწესეს. თავდაპირველად ქართული გაზეთის დაარსებას უკავშირებდნენ ამ დღეს, რომელიც პირველად 1919 წლის 8 მარტს ახალი სტილით კი 21 მარტს გამოიცა, კი არა და დაარსდა. სწორედ ჟურნალისტიკის თემა იქნება ჩვენი დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა და ჩვენთან სტუდიაში არის სამცხე ჯავახეთის უნივერსიტეტის სტუდენტი ჟურნალისტიკის სპეციალობით ხატია ნატრიაშვილი, რომელიც თავის პროფესიაზე, არჩეულ პროფესიაზე და ამ პროფესიის ირგვლივ მის მნიშვნელობაზე გვესაუბრება. მოგესალმები ხატია, გილოცავ ქართული ჟურნალისტიკის დღეს და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, მივე სალმები თქვენ მსმენელს, მეც გილოცავ და ვულოცავ ყველა ჟურნალისტს და რაც შემიძლია მათ ვუსურვო, ეს არის წინსვლა, წარმატება კარიერაში და რაც მთავარია, თავისუფალ მედია გარემოში მუშაობა, რაც ყველა ჟურნალისტისთვის ნამდვილად დიდი ფუფუნება. რაც ეხება მე ვარ სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეოთხე კურსის სტუდენტი. მართალი არ არის ჟურნალისტიკა ჩემი მთავარი მიმართულება და სპეციალობა, ეს ჩემი მეორეული პროფესია, თუმცა სურვილი იმისა, რომ ეს პროფესია ამერჩია, რა თქმა უნდა, განაპირობა ამ პროფესიას ის მიმართ ძალიან დიდმა ინტერესმა. სამწუხაროდ ჯერ არ მქონია პრაქტიკულად ამ საქმიანობასთან შეხება, თუმცა ალბათ თუ ამის შანსი მექნება, სამომავლოდ აუცილებლად დავკავდები ამ პროფესიით. თუმცა წერ უკვე უნივერსიტეტის გაზეთში, ასევე ინტერნეტ საიტზე, რას წერ ხოლმე, ძირითადად რა მიმართულებები, რაზე მუშაობ, რა დაწერი აქამდე შენი ნამუშევრების შესახებ, რომ გიხსენ? დიახ, წერა ძალიან მიყვარს და თუ გადავწყვეტ ჟურნალისტიკაში რაიმე წვლილი მე შევიტანო და დავკავდი ამ პროფესიით, ეს უფრო მედია იქნება, ვიდრე ბეჭდური მედია, ვიდრე ტელევიზია. რაც შეეხება თემები, რომელიც დამიწერია და დამინტერესთი, ეს ძალიან ზოგადი თემებია, ძალიან აქტუალური თემებია, საჭირო როტოც კი, რაც ჩვენს თაობას და ზოგადად ჩვენს საზოგადოებას ძალიან აინტერესებს და აწუხებს. კონკრეტულად თუ გაქვს რაიმე მიმართულება, რა მიმართულებითაც იმუშავება, ანუ რომელ სფეროში, ჟურნალისტიკის მაგალითად ეკონომიკა, სამართლებრივი სფერო, კულტურა, სპორტი, თუ ჯერ არ დაფიქრებულ ხარ ამაზე? თვალისწინებით, რომ ჯერ არ მქონია პრაქტიკული გამოცდილება ამ მხრივ, ასე კონკრეტულად ჩამოყალიბებული არა ვარ. შესაბამისად, თუ მომეცემა საშუალება იმის, რომ ვიყო ამ სფეროში, ალბათ თანდათან პრაქტიკა მიმიყვანს იმ გზამდე, რასაც მე ჩემს ფავორიტ საქმიანობად მივიჩნევ. ზოგადად რას ნიშნავს ეს პროფესია ჟურნალისტიკას შენთვის? ჟურნალისტიკა შემთხვევით არ უწოდებენ მეოთხე ხელისუფლებას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლო საქმიანობა, ეს გმირობის ტოლფასი საქმიანობა შეიძლება ასე ითქვას, რადგან ეს არის პროფესია, რომელმაც არ იცის დრო, რომელმაც არ იცის სიტუაცია, გარემო, ცუდად ყოფნა, კარგად ყოფნა. როდესაც ხდება რამ, ჟურნალისტი ყოველთვის უნდა იყოს მოვლენათა ეპიცენტრში, რადგანაც სწორედ ჩვენზეა დამოკიდებული თუ რამდენად ობიექტურად მიიღებს საზოგადოება არსებულ ინფორმაციას. უკვე თქვი, რომ ეს არის მეორე პროფესია ჟურნალისტიკა შენი და თუ იმუშავებ ბეჭდურ მედიაში. თუ ასე ვთქვათ, გექნება საშუალება, რომ გაყვე ამ პროფესიას და უკვე იმუშაო ჟურნალისტიკის კუთხით, სად აპირებს ადგინდას, სად გსურს, აქვე რეგიონში დარჩე და ადგილობრივად იმუშაო, თუ უფრო გაქვს კიდეც გეგმები? ესე კონკრეტულად ვერ გეტყვით, ჯერ არც ეგ გადამიწყვიტავს, თუმცა თუ მექნება იმის შანსი, რომ აქაც ჩემს რეგიონში არსებული მოვლენებით დავკავდე და გავაშუქო, რატომაც არა, გამოვიყენებ აუცილებლად ამ შანსს, თუმცა უფრო კიდევ ერთხელ აღვნიშნავ ბეჭდურ მედიაში.
ძალიან კარგი. მე ვხედავდი იმას, რომ ეს მეორე პროფესია მან ჟურნალისტიკა, ნუ გაქვს გარკვეული გეგმები. საინტერესოა შენი ოჯახის პოზიცია, როგორ შეხვდნენ იმ ფაქტს, რომ შენ ჟურნალისტიკას ერჩევდი და შეიძლება ერთ მშვენიერ დღეს უკვე პრაქტიკოს ჟურნალისტადაც გიხილონ შენს ოჯახის წევრებს. დიახ, ზოგადად იშვიათად ჩემს გადაწყვეტილებაში, რომელიმე ჩემი ოჯახის წევრი ჩაერიოს ან რაიმე ამიკრძალოს, როდესაც ვთქვი, რომ ეს პროფესია უნდა ამერჩია, როგორც ჩემი მეორადი პროფესია, რა თქმა უნდა, მქონდა აბსოლუტური მხარდაჭერა და თუ მექნება ერთ დღეს იმის შანსი, რომ უკვე დავკავდე პრაქტიკით, ხელშეწყობის გარდა ნამდვილად არ მექნება რაიმე წინააღმდეგობა ოჯახისგან. როგორ ზოგადად რო მითხრა შენი პოზიცია, რამდენად რთული და საპასუხისმგებლოა ჟურნალისტიკა, აი დღე, თუნდაც დღევანდელი გადასახედიდან, როგორც დღეს უწევთ ჟურნალისტებს მუშაობა, შენთვის როგორ წარმოგიდგენია ეს პროფესია? ჟურნალისტიკა არის, როგორც აღნიშნე, ძალიან რთული პროფესია, მოითხოვს ძალიან ბევრი რამის მსხვერპლად შეწირვას, ძალიან ბევრ რამეზე უნდა თქვა უარი და ამ საქმიანობას უნდა მიუძღვნა მთლიანად შენი თავი. და შესაბამისად, თუ ეს საქმე არ გიყვარს და ნიძულებით აკეთებ, ამას თავს ნამდვილად ვერ გაართმევ, იმიტომ რომ მთლიანად შენი დრო შეიძლება 24 საათი დღეში მიქონდეს სწორედ ამ საქმიანობას. საზოგადოება, მილიონობით ადამიანი გადევნებს თვალს შენზია დამოკიდებული, რამდენად სწორად აღიქვამენ არსებულ ინფორმაციას, რამდენად ობიექტურად გადმოსცემ შენ ხარ მოვლენათა ეპიცენტრში და გაქვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, რომ ინფორმაცია მიაწოდო მილიონობით ადამიანს. ეს არის შენი პოზიცია და რეალურად, აი დღეს რასაც ვუყურებთ, რა როლი აქვს დღეს ჟურნალისტიკას? ჟურნალისტიკა არის ისეთი ჟურნალისტიკა, როგორც დავშვათ შენ გინდა რომ იყოს, წარმოგიდგენია? ჟურნალისტებს, რა თქმა უნდა, დღესაც ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აკისრიათ, ისევე როგორც იყო ყოველთვის და იქნება, სანამ იარსებებს ალბათ კაცობრიობა. მე ვერ ვიტყვი, რომ დღევანდელი ჟურნალისტები არ მომწონს, არის რაღაცა შეზღუდვები, რა თქმა უნდა, და მე უფრო მეტად გული მწყდება იმაზე, რომ ხშირ შემთხვევაში ისინი ნაკლებად ობიექტურები არიან და რაღაცა ზეგავლენის ქვეშ არიან, რაც ძალიან ცუდია ჟურნალისტისთვის, იმიტომ რომ ჩემთვის კარგი ჟურნალისტი ასოცირდება ობიექტურ ჟურნალისტთან, როდესაც ხარ ამ პროფესიის წარმომადგენელი, ყველას, მაგრამ არა ჟურნალისტს არ უნდა კონდეს იმის უფლება, რომ რაიმე შემთხვევაში რომელიმე მხარის პოზიცია დაიკავოს, ის ვალდებულია, რომ ნეიტრალურად გააშუქოს მიმდინარე მოვლენები. როგორ ფიქრობ, ის რომ რაღაცა გარკვეული შეზღუდვები არის დღეს ქართულ ჟურნალისტიკაში ამ კუთხით, რისი ბრალია? შენ როგორ ფიქრობ, ეს არის დაბალი პროფესიონალიზმი, თუ აი რა შეიძლება იყოს? დაბალ პროფესიონალის უფრო მეტად ვერ მივაწერდი ამას, უფრო მივაწერდი პოლიტიკურ მოვლენებს. პროფესიონალიზმი ნაკლებად შუაშია, უბრალოდ უფრო ვთვლი, რომ როგორც ყველა სივრცეზე საქართველოში პოლიტიკა ყველაფერზე ახდენს გავლენას, ამ შემთხვევაში ჟურნალისტებზეც ძალიან მნიშვნელოვნად ახდენს გავლენას, რაც ძალიან ცუდია, იმიტომ რომ მე როგორც ერთ ჩვეულებრივ ადამიანს, მე როგორც ერთ ჩვეულებრივ მსმენელსა და მაყურებელს აბსოლუტურად მაქვს იმის უფლება, რომ მივიღო სრულიად ნეიტრალური ინფორმაცია ჟურნალისტისგან და არ უნდა ეცადოს ჟურნალისტი, რომ მან თავისი შეხედულება თავს მომახვიოს, და ხშირ შემთხვევაში ამას ჟურნალისტებისგან ძალიან აშკარად ვგრძნობ, რომ ცდილობენ საკუთარი აზრის და პოზიციის დაფიქსირებას, ვიდრე საზოგადოების ნეიტრალურობას ნაკლებად ვგრძნობ. ყველაზე მეტად თუ ყავს, ესე ვთქვათ, შენი ფავორიტი ჟურნალისტი თუ მედია საშუალება, ან ყველაზე მეტად რას უსმენ, რას კითხულობ ამ კუთხით მედია პროდუქტებზე მაქვს საუბარი? ტელევიზიის გამოკვეთილი არხი სამაუწყებლო არ მაქვს ნამდვილად, თუმცა შეძლების დაგვარად თვალს ვადევნებ და ჟურნალისტი არ მყავს რაიმე გამორჩეული ფავორიტი, კი იყო ის ინგა გრიგოლია და ასე შემდეგ, თუმცა ვთვლი, რომ აუცილებელია მათი ჩანაცვლება და მე ვთვლი, რომ მათ უკვე თავიანთი თავი ამოწურეს.
ძალიან კარგი. ბავშვობაში თუ გქონია სურვილი ბავშვობიდან, რომ ყოფილიყავი ჟურნალისტი, თუ ეს უბრალოდ ასე ვთქვათ დრო მოატანე, როდესაც უკვე დაამთავრე სკოლა, ჩააბარე უნივერსიტეტში და მაშინ მივხვდი, რომ დავუშვათ ეს პროფესიაც გინდოდა და გჭირდებოდა. ძალიან ბევრისთვის მაგალითად ბავშვობის ოცნება და ბავშვობაში ფიქრობენ ამაზე ხშირად და შემდეგ არ ვიცი რამდენად ისრულებენ თუ არა. სიმართლე გითხრათ, ბავშვობაში აზრათაც არ გამივლია, რომ ამ პროფესიის წარმომადგენელი გავხდებოდი. ოდესმე, თუმცა როდესაც დავხურე პირველი კურსი და დრო მოვიდა უკვე იმის, რომ უნდა მქონოდა ერთ პროფესიასთან ერთად მეორე პროფესიაც, რატომღაც გადავწყვიტე, რომ გამხდარიყავი ჟურნალისტი. ზოგადად მიზიდავს ეს სფერო, მიზიდავს ადამიანებთან ურთიერთობა. მოხარული ვარ იმ შემთხვევაში, ოდესაც რაიმე ხდება და ეს ვიცი პირველმა და შესაბამისად ძალიან კარგი პროფესია არის ჩემთვის, მაგრამ როგორც ასეთი ოცნება არასოდეს არ მქონია, რომ ამ პროფესიის წარმომადგენელი გამხდარიყავი. Იმ შემთხვევაში თუ როგორ ფიქრობ უფრო სწორედ, იმ შემთხვევაში თუ მოგინდება, რომ შენი პროფესიით უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ გააგრძელო მუშაობა, დღეს ამის შანსები რამდენად არის რეალურად, რომ შენ დაუშვათ დაამთავრო უნივერსიტეტი და უცებ სადღაც გააგრძელო მუშაობა? ძალიან ბევრი არის, ძალიან ბევრი თუნდაც ჟურნალისტიკა დამთავრებული, რომელიც ვერ აგრძელებს თავის საქმიანობას. ჩვენს რეგიონში გულისხმობთ თუ ზოგადად? ჩვენს რეგიონში ზოგადად, რეგიონის ფარგლებს გარეთაც. დასაქმება, რომ ჩვენს ქვეყანაში ცოტა დეფიციტურია, ამაზე ორი აზრი არ არსებობს. თუმცა მე ვთვლი, რომ ყველაფერი თვითონ ადამიანზეა დამოკიდებული, ადამიანის მონდომებაზეა დამოკიდებული, შრომის უნარიანობაზეა დამოკიდებული და პირველ რიგში რამდენად უყვარს მას თავისი საქმე. თუ ხარ ჟურნალისტიკისთვის დაბადებული და ამ საქმისთვის თავს გაწირავ და გადადებ ყველაფერს, დაუთმობ მას შენი დროის ყველაზე დიდ ნაწილს და მზად ხარ, რომ მიტვირთო ეს ურთულესი პროფესია. მე ვთვლი, რომ აუცილებლად მოძებნის რომელიმე მედია არხი შენთვის ერთ ადგილს. თავარია იაქტიურო, კი, და გინდოდეს ის, რასაც აკეთებ. თქვენ როგორც ვიცი, პირველი კურსიდან მუშაობთ. მე პირველი კურსიდან მივდევ ჩემს პროფესიას, ასე ვთქვათ. რამდენად დიდი, ხო შეიძლება რომ ეს? კი, კი, როგორ შეიძლება. დღეს ჟურნალისტების დღეა, ქართული ჟურნალისტების დღეა და შეგიძლია გითხო რაც გქენ. თქვენი აზრით, აი ჟურნალისტები, რომლებიც ახლა გვიყურებენ, თუნდაც მომავალი ჟურნალისტები, როგორ თვლით თეორიასა და პრაქტიკის ურთიერთობას ერთმანეთთან, რამდენად მნიშვნელოვანია, ან რომელის მნიშვნელობას უფრო მეტად გამოყოფთით? მე ვფიქრობ ზოგადად, რომ ორივე ძალიან მნიშვნელოვანია ჟურნალისტისთვის, როგორც თეორია, ისევე პრაქტიკა, თუმცა მაინც ვემხრობი იმ აზრს, რომ ჟურნალისტიკაში პრაქტიკული გამოცდილება უფრო ბევრს ნიშნავს, ვიდრე თეორიული. ძალიან კარგი. ხატია, საინტერესოა შენი აზრი, მთავარი თვისებები ჟურნალისტის რომ ითხრათ, შენი პოზიციიდან, ანუ შენი გადასახედიდან, რა მთავარი თვისებები უნდა ჰქონდეს ჟურნალისტს, რომ იყოს ჟურნალისტი, ასე ვთქვათ. დიახ, როგორც უკვე აღნიშნე, ობიექტურობა არის უპირველესი. ჟურნალისტის სავიზიტო ბარათი უნდა იყოს ობიექტურობა და მერწმუნეთ, რომ ის ჟურნალისტი, რომელიც ყოფილა ობიექტური, ხშირ შემთხვევაში მას მოუწია გარკვეული მსხვერპლის გაღება და მსხვერპლის კი გამხდარა, თუმცა ის ყოველთვის საზოგადოებისთვის გმირად რჩება. მეორე ეს არის, ის უნდა იყოს ძალიან გამბედავი, იმიტომ რომ არ იცი, დღეს შეიძლება ეთერში ზიხარ, მაგრამ ხვალ შეიძლება ომის წინახაზე იმყოფებოდე და იქედან მოგიწიო რეპორტაჟის გაკეთება. შესაბამისად აუცილებლად უნდა იყო გამბედავი, უნდა გაინტერესებდეს საზოგადოების ძირითადი პრობლემა და უნდა იყო ყოველთვის იქ, სადაც ხალხს ჭირდები. ძალიან კარგი. ანუ გარდა იმისა, რომ უნდა იყოს ობიექტური, ნეიტრალური და ასე შემდეგ, უშიშარიც და ძალიან ბევრი საფრთხების წინაშეც გავართ ხოლმე ჟურნალისტები. ასე შეიძლება შემთხვევაში, რასაც ვაწყდები ხოლმე, როდესაც ვუყურებ ამა თუ იმ ჟურნალისტს, ან რომელიმე ტელეგადაცემას, ჟურნალისტი არავითარ შემთხვევაში არ უნდა ცდილობდეს საკუთარი პიროვნული თვისებების წარმოჩენას. შემთხვევაში ესეც ხდება, რომ საკუთარი თვისებების წარმოჩენას უფრო ცდილობენ, არამედ ისინი უნდა ლაპარაკობდნენ ხალხის ხმით. მათი ფუნქცია ტელევიზიაში, რადიოში და ნებისმიერ მედია საშუალებაში სწორედ ის არის, რომ ისინი უნდა იყვნენ ხალხის წარმომადგენლები.
ძალიან კარგი, ძალიან მართლაც საინტერესო საუბარი გამოგვივიდა ხატია, ძალიან საინტერესო მოსაზრებები გაქვს ზოგადად ჟურნალისტიკასთან დაკავშირებით. იმედი მაქვს, რომ ვინც გვისმენს, ჩვენი მსმენელი თუ მაყურებელი, ისინი ვინც დამწყებები არიან და ჯერ მხოლოდ პირველ ნაბიჯებს დგამენ ჟურნალისტიკაში, გაითვალისწინებენ ყველა ამ ყველაფერს, ამ დეტალებს იმისათვის, რომ ძალიან კარგი ჟურნალისტებად ჩამოყალიბდნენ. და ბოლო კითხვას დაგისვა, ზოგადად მაინტერესებს შენი გეგმები, ნუ გარკვეულწილად უკვე გვითხარ ჟურნალისტიკასთან დაკავშირებით, თუ გააქვს რამე გეგმები, ნუ ზოგადად რა საპირებ, უკვე ამთავრებ სკოლას, უკაცრავად უნივერსიტეტს, აი სკოლა უნივერსიტეტს. და ძალიან საინტერესოა რა გეგმები გაქვს. სამომავლოდ, როგორც ვიცი, წერა გიყვარს ძალიან, ეს აღნიშნე კიდეც, ბევრს წერ. და გარდა ჟურნალისტიკისა, რა გეგმები გაქვს საინტერესოა? არ მინდა რომ სწავლა შევწყვიტო, იმიტომ რომ ასე ხდება თურმე ალბათ ხშირად, რომ როდესაც ამ რაღაცას ასრულებ, მე უფრო გიჩნდება იმის სურვილი, რომ გააგრძელო და გააგრძელო. მინდა რომ მაგისტრატურა გავაგრძელო, კიდე ვისწავლო. ჩემს მომავალ პროფესიას, მე ფილოლოგი ვარ პროფესიით, და ალბათ მაგისტრატურასაც ამ ხრივ გავაგრძელებ. და პარალელურად თუ მომეცემა იმის საშუალება, რომ ის უნარები, რაც მე მაქვს თუნდაც წერასთან დაკავშირებით, რომ გამოვხატო ჩემი საკუთარი აზრი და არ მოვექცე ვინმე ზეგავლენის ქვეშ და ვწერო თავისუფლად ნებისმიერ თემაზე ახლებური სტილით და არა რაღაც დოგმატური ჩარჩოებით, აუცილებლად ამ საქმიანობაშიც გამოვცდი საკუთარ თავს. ძალიან კარგი, ფილოლოგიაც ძალიან ახლოს არის ჟურნალისტიკასთან, სხვა თეორიის. ჩვენი ლექტორი გვეუბნებოდა ხოლმე ხშირად, რომ თუ ხარ კარგი ფილოლოგი, იქნები კარგი ჟურნალისტიცო. და მე წარმატებებს გისურვებ. ხატია? და მოწოდების სახით ვეტყოდი ყველა ჟურნალისტს, რომ თქვენ გიყურებთ ძალიან ბევრი ადამიანი, თქვენ გაკვირდებათ ძალიან ბევრი ადამიანი და გბაძავთ და სწავლობენ თქვენგან ძალიან ბევრი ადამიანები. შესაბამისად, თხოვნა იქნება, ან რჩევად მიიღოს ყველა ჟურნალისტმა, რომ იმეტყველონ სწორად, იმიტომ რომ თითოეული შეცდომა წინადადებაში მათ მიერ დაშვებული ხალხი ამას აღიქვამს, როგორც ეს არის სწორი ფორმა, რადგან ჟურნალისტმა თქვა და საზოგადოებაში იმდენად მოხდება ხოლმე ამის ატაცება, რომ შემდეგ ნახევარი საზოგადოება დამახინჯებული სასაუბრო ენით მეტყველებს, ასე რომ მეტი ყურადღება მიაქციონ მეტყველებას. სწორედ კარგი ფილოლოგია ამაში გამოიხატება, რომ კარგი ფილოლოგები უფრო ნაკლებად უშვებენ ამ ხრივ შეცდომებს. მადლობა ხატია, წარმატებებს გისურვებ საინტერესო საუბრისათვის, იმისათვის, რომ დაგვითმეთ დრო. მე კიდევ ერთხელ გილოცავ ქართული ჟურნალისტიკის დღეს და იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე გიხილავ, ასე ვთქვათ, პრესა იქნება, ტელევიზია, ყველგან გისურვებ წარმატებას. მე ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს რო კი შევახსენებ, რომ დღეს ქართული ჟურნალისტიკის დღე, 21 მარტი, ჩვენი გადაცემის მთავარი თემაც სწორედ ეს იყო. მე კიდევ ერთხელ ვულოცავ ყველა ჩემს კოლეგას დღევანდელ დღეს, არის მოქმედი თუ არა მოქმედი, იმიტომ რომ ამბობენ, რომ ყოფილი ჟურნალისტი არ არსებობს, ამიტომ ყველა ჟურნალისტს ვულოცავ ქართული ჟურნალისტიკის დღეს და საუკეთესო სურვილები ზუსტად ერთი კვირით დაგემშვიდობებით ჩვენ ახალი თემით, ახალი სტუმრით და საინტერესო ამბებით უკვე მომავალ კვირაში შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.